იმყოფება თამარხი დაშელიც. ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ახლა საარჩევნო შტაბის ჩამოყალიბების პროცესშია. საგარეჯოელებთან შეხვედრას კი ორ შაბათიდან გეკმავს. ამბობს, რომ დრო ცოტაა, გასაკეთებელი კი საკმაოდ ბევრი. ჩვენ გვექნება კონკრეტული გზავნილები სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის. მნიშვნელოვანი არის ჩემი საარჩევნო კამპანიის პერიოდში ხაზს გაუსვავ იმას, რომ კომპეტენციები გამიჯნული არის საკანონმდებლო ხელისუფლებასა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის. განცხადებაც არ იყო აუცილებელი, იმიტომ რომ წარდგენა ამაზე მეტყველებს, მე ვარ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი, ცალსახად.